მოგესალმებით, მეგობრებო, მე გახლავართ ლაშა გელაშვილი და ეს არის რიგით პირველი ვლოგი ჩემს არხზე, სადაც გაიგებთ ახალი პროექტის შესახებ. დღეს ვაპირებთ, რომ ვითამაშოთ ძალიან საინტერესო და ძალიან სახალისო თამაში სახელწოდებით ბლეფი. სტუმრად გვეყოლებიან ოქტოპუსი, ჰიტა და ოზი. თამაშისთვის საჭირო არის სპეციალური კარტი, რომელიც უკვე მზად არის და დღესვე გამოვიტანთ. თან გეტყვით, რომ პატარა ჩელენჯიც გვექნება წაგებულებზე, ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მოგეწონებათ და იხალისებთ ამ თამაშით. ჩვენ ახლა მივდივართ მეგობრებოს სტამბა გრადაციაში, სადაც უნდა დაგვიმზადონ სპეციალური კარტი, რომელიც განკუთვნილია ამ თამაშისთვის. სხვათა შორის არაერთ სტამბაში ვიყავ იმისული, იმისთვის რომ დამეზუსტებინა თუ რომელი იქნება და საუკეთესო ვარიანტი. საბოლოო ჯამში სტამბა გრადაციამ საუკეთესო ხარისხი შემომთავაზა. ახლა კი მივდივართ, უკვე ვიცი რომ ზად არის და უნდა წამოვიღოთ იქიდან. დიზაინი არის ჩემს მიაშერჩეული და იმედი მაქვს რომ მოგეწონებათ. კომენტარებში აუცილებლად დაწერეთ თქვენი აზრი. ხოლო თამაშის სახელწოდებით თუ მიმშერებთ, პირდაპირ მიხვდებით რომ თამაში არის სრულიად ბლეფზე და ტყუილზე დაფუძნებული, რაც საბოლოო ჯამში ძალიან სახალისოს ხდის. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრს მოგეწონებათ და საინტერესო აღმოჩნდება თქვენთვის. როგორ ხარ? კარგად, დავა. ძალიან დიდი მადლობა. აბა დროებით წარმატებები. მე მგონი რომ ძალიან ლამაზი გამოვიდა მეგობრებო. ასეთი იქნება უკან დიზაინი და ესეც ჩვენი თამაშის წესები. ახლა კი მივდივართ ოზისთან, სადაც გველოდება ოზი, ჰიტა და ოქტოპუსი და ვითამაშებთ ბლეფს. გამარჯობა. კამერას ხელს აფარებ ხო? სამომწო. არა, იდეაში ცოტათი ხო არა. ეს თქვენ ცივი წყალი დაგვიანების სანაცვლოდ. ეს არის ნოუ ფიშკები, რომელიც დავამზადე სპეციალურად ამ თამაშისთვის. აა. დიახ. მონეტების მაგერ ფიშკები გვაქვს. თუ გითამაშია ოდესმე ბლეფი. ბლეფი თამაშია საერთოდ, თუ თუმი ბლეფავია. აა, არა, თამაში ბლეფი. არა. ესე ტყუილში და ბლეფში როგორ ხარ? მაფიიდან გამომდინარე, ვიცით. არა, უშო, ვიღაც ვიღაცებზე კარგად მიტყუები ახლა. არა, ეს მაფიაში ძალიან გამოცდილი ბიჭია, თუ ახაც ტიმ სნაიპერობა არ დაიწყო. ვინც ყველაზე მეტ კომენტარს დაწერს ამ ვიდეოზე, ის მოიგებს ამ თამაშს. რაო? მაგრამ ეს არ წერება. რეალურად ჩვენ შორის, ანუ მე ვარ პლუს ჰიტა არის აგერ ჩვენ მოთამაშე, ჩვენ ოთხ შორის რომელიღაცა ორი იმღერებს. გამისჩუნ მეგა ფანტა. რაღაც ეს იმღერა. აუ, თქვენ ხელში. პატარა სპოილერი. მე გამისრო. ჩემზე ისვრი? რატო ისვრი? იმიტომ რომ ერთი ასასინი ყავს და მე ვარ როგორც ამ დიქტატორი ყავს. შენ როგორ ფიქრობ, უნდა გაისროლოს ჩემზე? არა, იცი რატო? იმიტომ რომ მე მაფია მყავს. მაფია ყავს? დიქტატორი არ ყავს იმას. მეგობრებო, აი აქ თუ რომელიღაც საწერია მაფია. არ იცოდი მაფია ხო? ან ნახე, მაფია თუ ყავს, ახლა აგებს ეგრევე თამაშს. მაფია თუ არ ყავს. მაფია თუ არ ყავს, ვაგებთ, ამიტომ არ ვიტყოდი მაგას. ხო, მე რა? ამჯერ. მაშინ ჩვენი ოზი მოიკლავს ახლა ერთ კაცს. არის კარგი იდეა. გვანახე რომელს იკლავ. აი რომელი მოუკლათ აბა? შენგან მარჯვენა და ჩემგან მარცხენა. ერთი მიმართულე ვიცი ვარ. აი თამაში არ არის მაშინ რომ გავდესკავ. მე კიდე ერთხელ წამოვიდა მიგანის ბერფულს. ვერ მომპარავ. რატო? ქურდი მყავს. არ ყავს. აი მაყურებელს ვანახებს, მაყურებელო შეხედეთ. არ ყავს ქურდი. არ ყავს. აი ყავს, არ ყავს. ტეირანი. ტეირანი. ყოლია. ყოლია, დააბრუნე უკან. ხომ არ მე მაინც. ბიჭო, ბატონო ოზი, თქვენი კომენტარი თუ შეიძლება. მე ვიტან თვერავი. როგორ მოგეწონათ თამაში? ძალიან მაგარი იყო. კადრს მიყვარ ორი ხელი მოიგებეთ, თქვა? შეგიძლიათ რა თქმა უნდა თქვათ. მართლა ძალიან საკაიფო თამაშია. ერთხელ მაგარი თამაში და ვერ შევისის ხორცე რა, ძალიან წლების წინ. და ეხა გამისწორდა და აი მართლა მაგარი. თან რა იცოდეთ, რომ განბლეფი არიან. ბლეფი არის. აი ესეთი ლამაზი კარტები და ეს ძალიან მაგარი თამაში, ძალიან ცოტა ხანში დაიდება ვიდეო. ეს ჩვენი თამაშის წესები, ესე ჩვენი მონეტები. ე, ჯიტუჯი არის? ბატონო, ხი რა ხდება? ანუ მაფიაზე რამე პრობლემებია? როგორ ხარ? არ არის. აბა? ვალაკეთ არის. როგორ მოგეწონა თამაში? ძალიან კარგი თამაში იყო, ძალიან ისეთია, ინტელექტუალური, ცოტა ილუზიონისტური და ბლეფურია და მაყურებელს გაუწევთ ვარა რეკომენდაციას. გაუწევდი რეკომენდაციასაც გონების გასავალი შეფოთ და მეგობრებთან გასათობად ჩვენი თამაში. თამაში სრული ვიდეო აუცილებლად დაიდება ცალკე და თუ გაინტერესებთ ვინგაფანტა ხამისიჩუმე, მაშინ აუცილებლად გლიჯეთ ლაიქს, გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს. წარმატებები. ხამისიჩუმე გაფანტე.
She might ask me like I'm on day.